ქვეყანაში არის უამრავი პრობლემა. იმ ქვეყანაში, სადაც 100,000 ბავშვი შიმშილობს, 400,000 პენსიონერს აწუხებს საპენსიო სესხის პრობლემა, აწუხებს პენსიონერს დაბალი პენსია, ადამიანებს არ აქვთ სამსახური, გულწრფელად გეუბნებით, ერთი ადამიანის რაღაცნაირად ჯუჯღუნზე, წუწუნზე, მის პირად პრობლემებზე მოთქმა არ არის ჩემთვის საინტერესო და არ მგონია რომ ხალხისთვისაც აი ამ საეთერო დროის გამოყენება ბევრად ეფექტურად შეიძლება, მათ შორის ჩვენი ხალხის პრობლემებზე რომ ვისაუბრონ ადამიანებმა, მათ შორის პოლიტიკოსებად, ვინც თვლიან თავს და მithumetes ხარდაჭერა ჭირდებათ ხალხის და არა საკუთარი პრობლემები მოყვნენ რამდენიმე საათის განმავლობაში. ურთულესი საყურებელია კონკრეტული ადამიანის წუწუნის, მოთქმის და ჯუჯღუნის ყურება. შესაბამისად, ახლა დიდი სერიოზული კომენტარის გაკეთება ამ თემაზე ჩემი მხრიდან არ იქნებოდა მართალი და სწორი. არის პოლიტიკური იზოლაციაში მიხეილ სააკაშვილი, ესე ამბობს. რუსულ პარტიას პუტინის დავალებით დიძინა ივანიშვილს დიახ ტყვეობაში და იზოლაციაში ყავს პრეზიდენტ სააკაშვილი. ეს არის ისეთი ჭეშმარიტება, რომელზეც არათუ ქვეყნეში, ქვეყნის გარეთაც ჩვენ დასავლელ პარტნიორებში არის კონსენსუსი. ეს არის სიმართლე. დანარჩენი კონკრეტული ადამიანები, პირადი გამორჩენის გამო, პირადი წუწუნების, წუხილების, ჯუჯღუნის გამო აკეთებენ რაღაც გარკვეულ განცხადებს, ეს მათი საქმეა. თუ რამე დამატებით იციან, ჯობია მათ ისაუბრონ თავის წუწუნზე და ჯუჯღუნზე, ვიდრე მე ვაკეთო კომენტარი. ჩემთვის მნიშვნელოვანია 100,000-მდე ბავშვი რო შიმშილობს, 70,000 სტუდენტო სტატუსში შეჩერებული აქვს, პენსიონერებს რომ საპენსიო სესხის განულებას პირდები და ასეთი 400,000-ია საპენსიო ასაკმა როგორ დაიწიოს. ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი და ერთ რამესაც გეტყვით, აი ყოველას ალბათ უმრავლესი ვინც შეხედავს ავტომობილთან შეხება ქონია, ხო, რაც არ უნდა კარგი იყოს ეს ავტომობილი. თუ დროის გასვლის შემდეგ ამ ავტომობილს ზეც არ გამოუცვლით, აუცილებლად მისი ძრავი გაჩერდება. ისევია პოლიტიკაში, წარმოუდგენელია ერთი და იგივე წუწუნით გინდოდეს ხალხის ხარდაჭერის მოპოვება, ასე არ გამო. ამიტომ კონკრეტულმა ადამიანებმა მიიღონ ეს გზავნილი. კიდევ ამბობ, ავტომობილის ზეთის გამოცვლა ჭირდება, რომ ძრავმა, ასე ვთქვათ, ძრავი არ გაჩერდეს. და თუ ასე გააგრძელებს მუდმივად ერთი მისი პრობლემის მოყოლას, ეს უფრო გააღრმავებს მის დეპრესიას და ხალხს ეს არ აინტერესებს. კიდე გეთ 25,000-მდე ნაციონალური მოძრაობის წევრმა აირჩია პარტიის ახალი თავმჯდომარე და შესაბამისად. ყველა ასეთი განცხადება არის ერთი კონკრეტული ადამიანის წუწუნი და ჯუჯღუნი. რაზეც მე ძალიან ვწუხარ. მე წუწუნი და ჯუჯღუნი არ მაინტერესებს, მე მაინტერესებს ქართველი ხალხის პრობლემები და სხვათა შორის თქვენ რასაც მეკითხებით ახლა, რომ არ ჩამი ზუსტოთ ვინ ისაუბრა ეს ტექსტი, აუცილებლად გეტყოდით, რომ ეს განცხადება გააკეთა კობახიძემ, ზარქუამ, ან პოსტივიზე გავიდა, ან ტელეკომპანია იმედზე. და რომ მეუბნებით, რომ ეს გააკეთა ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა თავმჯდომარემ, ეს მხოლოდ წუხილს აღძრავს შემში და წუხვარ გულწრფელად ამის გამო, რომ კობახიძის, ზარქუას, პოსტივის ნარატივებით და სპიჩებით და მესიჯ ბოქსით საუბრობს კონკრეტული ადამიანი. გულწრფელა წუხვა, რაც მეც გააგრძელებს, გაუღრმავდება დეპრესია, უფრო მეც ინერვიულებს და ოღონდ ეს მისი პრობლემაა და არა ხალხის. ყოველდღურად არ შეიძლება დრო დავკარგოთ კონკრეტული ადამიანის წუწუნზე და ჯუჯღუნზე. ეს ის გამო გაკიდა, რომ ხალხი ბევრი კრიტიკული განცხადება. მე გულწრფელად გეუბნებით, რომ თავარი ჩემი საფიქრალი ყოველდღიური, მათ შორის და თქვენ ხედავთ, რომ მე ვიყავი სამტრედიაში, მარტვილში, კასპში, გურჯაანში, თელავში, აქვარ რუსთავში, ქუთაისში, ზესტაფონში, დედაქალაქში. ყოველდღიურად ხვდები პენსიონერებს. მე მაინტერესებს ხალხის პრობლემები და ამ პრობლემების მოგვარების გზები. თქვენ გაინტერესებთ პირობითად და მეკითხებით ერთი კონკრეტული ადამიანის წუწუნზე და ჯუჯღუნზე და ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე. არ ვიცი, ეს უმძიმესია ჩემთვის მართლა წუხვა. მეტი როგორ გითხრათ, მეტი მართლა არ შემიძლია გამოვხატო თანადგომა ასეთი, ასე ვთქვათ, არაადეკვატურობის გამო. ანუ ამბობს რომ მერაბიშვილი, ეზერაშვილი გიპასუხეთ ამაზე მართლა. რამე